40-იან წლებში გაგანია საბჭოთა კავშირში ნაციონალურ სიმდიდრეზე ყურადღების გამახვილება კარგს არაფერს კი ქაცდათ. თუმცა ნინო რამიშვილმა და ილიკო სუხიშვილმა ჯერ ანსამბლი შექმნეს, წლების შემდეგ კი სწორედ ნაციონალური ბალეტის სახელი მიიღეს. დიდი ნინოსა და ილიკოს უმცროსი სეხნიები ბებია პაპის არ იყოს ექსპერიმენტებს არასოდეს უშინდებოდნენ. რამიშვილები პროექტი რამდენიმე თვის წინ წამოიწყეს. ახლა კი ალბომს უშვებენ. CD-ს პრეზენტაცია 19 დეკემბერს შედგება. Ჩაუდით თვითონ ბალეტზე და დადგმებზე, ქორეოგრაფიულ პროექტებს, კომპოზიციებზე და მეორე დაგვჭა კიდე დასამუშავებელი მუსიკა და ჩასაწერი ამ სადღაც 1 წელიწად არის. 11 კომპოზიციაა შესული როგორც სასეკვაო ასევე მოსასმენი თემა. Და დანარჩენი 19-ში გვექნება ჩვენ პრეზენტაცია. CD-ში შესულ მუსიკაზე მთელმა ანსამბლმა იმუშავა. თვეების განმავლობაში მუშავდებოდა თითოეული კომპოზიცია, თითოეული ინსტრუმენტის პარტია. მუსიკის ავტორი დავით აზირაშვილია. ახლა ყველანი დღესა და ღამეს ბრავო რეკორდში ათენებენ. სწორედ აქ გახმაურდა იდეა, რომელიც ფრთას უკვე 19 დეკემბერს შეისხავს. ფრთაშესხმული კი იდეის გარდა ყველა ის მოცეკვავე იქნება, რომლებიც რამიშვილების ახალ პერფორმანსში იღებენ მონაწილეობას. უმცროსმა ნინომ და ილიკომ ბებიის ოცნება აღდინეს და ნაციონალური ბალეტის მართვის პარალელურად სრულიად ინოვაციური პროექტი რამიშვილების შექმნეს. სწორედ სუხიშვილების ძლიერი მხარეს იმაში მდგომარეობს, რომ ისინი ერთდროულად ინარჩუნებენ იმ ტრადიციულ ცეკვებს, რომლებიც საკმაოდ, ასე ვთქვათ, გამჟდარია ჩვენს ასე ვთქვათ, ცნობიერებაში, ჩვენს გემოვნებაში, მაგრამ ამასთანავე ანვითარებენ ქართულ ნაციონალურ ქორეოგრაფიას და სწორედ ამიტომ ეწოდებათ მათ ნაციონალური ბალეტი. მგონი ძალიან მოეწონებოდა, იმიტომ თავისთავად ქაბატონინო იყო ძალიან დიდი ნოვატორი, სიახლე ყოველთვის ძალიან მოწონდა და იმ თავიდანვე როცა ანსამბლის შექმნაზე იყო ლაპარაკი და ფიქრი 30-იან და 20-იან წლებში, როცა ამას გეგმავდნენ ნინო და ილიკო, მათთვის მთავარი ესეთი ესთეტიკური დომინანტი ყოველთვის მოდერნიზმი იყო. სწორედ CD-ს პრეზენტაციაზე წარადგენენ მოცეკვავეები რამიშვილების მორიგ დადგმას. ინოვაციური პროექტი ფოლკლორს ემიჩნება. მოდერნ ბალეტი ამ სახელწოდებას პროექტის სრულად ამართლებს და სუხიშვილების მთავარ ნოვატორს და სულისჩამდგმელს დიდ ნინოს, ნინო რამიშვილს ეძღვნება. ახალი ფაქტიურად არის ის, რაც ყოველთვის უნდა და მაგრამ იმ პერიოდში მაინც ძალიან ცეთი წყობა იყო და ვერ გაბედავდნენ ალბათ ამის შექმნას, იმიტომ რომ მაინც ხალხურობა სამოფარებული ქმნიდნენ მოდერნისტულ კომპოზიციებს და ეს აშკარა მოდერნია, აქ ფოლკლორი არ არის, სულ მხოლოდ პატარა აქცენტები და მინიშნებებია. ჩვენ მოცეკვავებს ესეთი მომზადება აქვთ, რომ ყველა ჟანრში შეუძლიათ მუშაობა. რა სიტყოდა ნინო რამიშვილი ამ პროექტზე რომ გაეგო? ახალ იდეას მხარს აუცილებლად აუბამდა, როგორც ყველაზე უშიშარი ქორეოგრაფი და ანსამბლის ხელმძღვანელი. სუხიშვილებს კი სიახლის არასოდეს ეშინოდათ, არც მაშინ, როდესაც ასაფართის გამო ერი ლამის ორად იყო გაყოფილი და არც მაშინ, როდესაც რამიშვილებს ქმნიდა. წარმატებული პროექტი გრძელდება და 19 დეკემბერს უკვე დიდ საკონცერტო დარბაზში გვიჩვენებს და მოგვასმენინებს, მაინც რამდენი შეუძლია ნაციონალურ ბალეტს, რომელსაც ინტერნაციონალური დიდება კარგახანია მოპოვებული აქვს.